მოგესალმებით ჩემო ადგილო მაყურებლებო, დღეს მე გიმოვლენებით Brawl Stars შემდეგი ეპიზოდი და დღეს მე უნდა გავხსნა ჩემს შემდეგ აკაუნტში მეგა ბოქსი, აველი 7100-ზე და უნდა გავხსნა მეგა ბოქსი. იმედი მაქვს რამე ამოგვივა და დავიყენოთ ჯესი. გავხსნი, წავიდა. ძალიან ახილვებული მაქვს, თან აქ არ არის. გაცნობებთ, ისევ გაცნობებთ, არ არის პენი და ჯეკი, სუპერ რეირ ბრავლერები და შეიძლება ამოვიდეს. და თქვენ არ გაუწყდეთ ვიდეოს დალაიქება. ლაიქი, ლაიქი, ლაიქი. ლაიქ. ეგრე. წავიდა, წავიდა. მეგა ბოქს. მეგობრებო, რა? 13 ჩემიო. რანაირად არაფერი. მაგრამ big box-ს ვიყიდით, მეგობრებო. უნდა ვიყიდო. თქვენთვის ვყიდულობ ამ big box-ს, მე თუ არა ავაგროვებდი ჯემებს, წავიდა. არა, რა, სად გაუბერა ამანაც? 12 ჯემი დამრჩა. არაფერი. არის უქი. ამისთვის რამდენი ვიწვალე? ამისთვის რამდენი ვიწვალე? მართალი ხარ. კარგით მეგობრებო, ვინც მანამდე ვითამაშოთ თქვენ რამოდენიმე ხელი და შემდეგ დაგემშვიდობებით. კარგი. Max to the max, Max ჩამოვარ, Max-იც ჩამოვარდი ძალიან. მაგრამ ავიქაჩე პოკოთი, ავიქაჩე ბიბით და რამოდენიმე ბრავლერით, ელ პრიმოთ მაგალითად კიდე. კაი, წავიდა. რიდის მიეცი? დერილი? ოკეი, იყოს დერილი. რა პრობლემაა, ამიტომაც თუ კიდევ მეგობრებო, თუ ვიდეო გაითიშა, არ შემიჩნიოთ, რადგან რატომღაც ესე მოსდის ხოლმე. წავიდა, წავიდა. უაიმე, შემთხვევით გამოსვლას დავაჭერ, მიდი. რედი. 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 გამიჭერა ხომ? აშკარად. კენსელს ვაჭერ ორი დღეა და რედიზეა კიდე. შესრულები ვართ ხო? ნეტა რამდენი ხნის შესრულები ვარ და რა ხდება? კიდე არა და შესული ვარ უკვე თამაში. ნახე სად ვარ ახლა ნეტა, მეგობრებო, შეხედეთ? კარგით, ხო. ეს სჭერავს, მაგრამ თქვენ დაალაიქეთ ვიდეო, მეგობრებო, დიდი თხოვნაა და გამოიწერეთ არხი. და იმედი მაქვს ეს რომ მჭერავს, ეს პრობლემას არ შეგიშლით და მაგის გამო არ დაადისლაიქებთ ვიდეოს. მაგრამ ხო, ვბრუნდები. გავაგრძელოთ თამაში, ეხლა არ მიჭედავს. ვიდერ და მოვკლაეთ, ეგ არის. წავედით. აიმე, აქედან ისე გამომივარდა დარილი, მე რო გავუვარდი ბოს. მიდი პაიპერ, პაიპერ, რა ხდება? რეები ხდება თამაში. პაიპერმა ააფეთქა მთელი მაპი და დერილს ბოლო მოუღო, რასაც ქვია პირდაპირ მნიშვნელობით. კი ძმა, არ ხო დარეკე. იუპი, წავედით. ახ, არა. რა მექნა ეხლა მანდ? პირდაპირ თევზი დახტა დერილს და მაინც მოკლეს და სუპერი რო არ გამოეყენებინა ჯობდა. რა გინდა? რა გინდა, რა გინდა, რა გინდა? ეხლა სუპერი მინდა, სუპერი მინდა, სუპერი მინდა, სუპერი მინდა. ოპა, დავაკელე HP, რაც მთავარია. კარგით მეგობრებო, ჯერჯერობით ნიჩია არის. ვერ არც ერთი გუნდი არ იგებს. იმედი მაქვს ჩვენ მოვიგებთ საბოლოოდ. საბოლოო ჯამში მიდით. ოუ, ოუ, ოუ. ვაიმე. რა შიტ, რეები უქენი. რეები გავაკეთე. ვაიმე, ეს აღარ არის რა აქ? ხო და ვაიმე, არა. არა! დამირტყა მანამდე. ახლა როდის გავიტან გოლს? მაღიარეთ ნუბად მეგობრებო. ესეთი ნუბი თუ გინახიართ რამე. ოპა! ოლი მუი. მაინც რა გოლი, აი ვიცოდი დელილი რასაც იძამდა. ეი, ტიმ, ეხლა ამაფეთქეთ მომკალით აზრი. აზრი არაფერი არ ქონდა მაგათთვის. მაინც მოვიგებდით ჩვენ. მშვენიერია. მოდით ერთი ხელიც ვითამაშოთ და ბარემ ეს ჩვენი დერილი მოიცადეთ. აბა თუ გადავასწარი აქ ჩემ აკაუნტს. გადავასწარი რა მაგარია. ერთ ხელიც ვითამაშოთ ბარემ და რა ქვია იმას. გადავიყვან ჩვენ დერილი 14 რანგზე, ხო? კი, მგონი 14-ზე. ოლი მოლი. ბეა ცოტა ნერვებს იმიშლის ყოველთვის. მაგრამ იმედი მაქვს ეს ისეთი ნერვების მომშლებია არ იქნება, მაგრამ არის. წადი, ეგ გადავაგდე. კაი დიმეიჯის გავუკეთე ბეას. ბეა მოკლეს, ეგ არის მშვენიერია, ქარლის წინააღმდეგ არიან ორი ბრაულერი და იმედი მაქვს გაუმკლავდებიან ერთ კარლს. კარგი, ემს მოკლავენ რა თქმა უნდა ახლოში, რას იდემს ემზი. ახლოში ვერაფერსაც ვერ აკეთებს ემზი. ეხლა ყველაფერი ჩემზეა დამოკიდებული და რა დროს? რა დროს გამომიჩნდა ეგ? ყველა საინტერესო მომენტებში ხდება ესე სულ. სუპერი დამრჩა. Hello, hello darkness, my old friend. აუ, ეხლა ეს მომკალავს, აბა რას იძამს? შე ქარლინიო, შე მაიმუნო შენ. რატომ ეზიზღება შენ სუპერი? აი წავიდა მეგობრებო, თქვენ კი ამ მაშობაში არ და გაუწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა, რაც ძალიან აუცილებელია. იმედი მაქვს ვიდეო არ გამოერთობა. მიდი, წავიღოთ ბურთი. ო, არა უშავს. ოპ, მე გამოვიწევი. ოპ, მე არც ვიცოდი ბურთი რომ მქონდა, იქით გასვლა მინდოდა კარებისკენ და შემთხვევით ბურთი მე მქონია და გავიტანე კიდევ რაღაც მშვენიერია. აქ მე ხო არა ვარ შემთხვევით. ზვიო პრო. ოუ. მაგრამ ემზი და ჩემიანები გაიტანენ მაგაში 100%-იანი 100% დარწმუნებული ვარ რომ გაიტანენ ესენი. პუმ. Inspect Cups მაგ გაიტანა და დაამთავრა ჩვენი მატჩი. ესე ჩვენ დარილი 14 რანკზე. მოკლედ მეგობრებო, სულ ეს იყო ჩვენი დღევანდელი ვიდეო. დღეს ჩვენ რა გავაკეთეთ? დღეს ჩვენ გავხსენით მეგაბოქსი Trophy 8-ზე 7100-ზე ავედით. არა მოგვივიდა არაფერი, შემდეგ გავხსენით Big Box-ი, Big Box-ი არა მოგვივიდა არაფერი. შემდეგ ვითამაშეთ ორი ხელი, გადავიყვანეთ დერილი 14-ზე და სულ ეს იყო დღევანდელი ჩვენი gameplay. ეხლა კი ვუთხრათ გიორგის რომ დაგდო მშვიდობას. აი ვამთავრებ უნდა ამეწერა, ვამთავრებ. კიდე.